Idevertul magazinul meu bine terșie curierii samsăzi a xalam bepsanu că bua va găcăznu. Corupția izbrăul de bida că bule pira bisac petronizie baze să samartloir ca chim șelb să gămăzie băut că bam gada udebeli hospitalizatii strului suprosis copil muadgile seda. Ama ve centris or copil managers brali u cățarut gina. Gămăzie bise informații sami ve da că bule gari gebașie coșe suli evexis hospital leptanom romeli tachla gada suli sa acțio sa zogada uba vianism plobelo bași. Brali a cuza că nebule evexis hospital bise or tanem șromel sa Romlet Matsahunti Pomohele, Bismus Edusada, pacient Abis Mozidust, Bonus Sahit or Sotsta, Silari Mihes, Ktamis Mitamis Pacte, Dakal Bulipira, Bisvina, Bakurierma, Exclusiv Radgar, Vanu Gavashel Guert, Deba Pirda Pirateshi, Dais Ganak, Tops, Temas, The Saubers, Vanu Vinarian, Sadamian, Bidara, Halidet, Alebeshan, Twist Snobil. Ჩვენ გავარკვიეთ ქთამის მიცემის ფაქტზე ბრალდებული ორი პირის ვინაობა. Ორივე პირი არის ამ დროისთვის თავისუფალი, ის სამართალდამცავებს ამ ეტაპზე დაკავებული არ ჰყავთ. Ესენი არიან ნინო რეხვიაშვილი და მარიამ ხუნდაძე და ბუნებრივია ჩვენ გსურდა მათთან გასაუბრება, მოგესმინა მათი პოზიცია თუ რას ამბობენ ბრალის დადგენილებასთან. Დაკავშირებით ჩვენ სატელეფონო საუბარი შედგა მარიამ რუხაძესა და კურიერს შორის მარიამ რუხაძე Curierul a ascuțat promis arăghiare. Pentru că asta e nevoie de 2000 de uple bășeze. Băiți cu asta, am avut un bob să meure brălde bolis interese bise. Tam solit curierul a advocatii a ascuțat prom. Dacă mi-stați cu așa un cop să brăli gushin, dau zustă să cumis masale bii. Martali am atu că gădat să mulia tunța. Am bob prom. Cerjerobit am masale bise. Iis argat snobia și să vă mișcă brăli stat genile băstan. Dacă așteptă bitrai me poziția argat niat. Ce gizet mitrat am aghiare ptuare dana șausta, raspicul tam braltan de cașile bit? Are un aeri pașhi, ar max. Ce gizet din asta ce s-a domnit sam să pustă și singet mai. Rome sam sa hurs. Visit când e bot. Mitrat de aera pășa la bot. Tu mi-l suplevasi că nebt? Ipetan. Ich habe kein Schwalot Preis Argens Moment. Ich habe gerade kommen meine Polizei auf die Szene. Die Zahn sagt man dann sagt alles schon damit das Haus dann schau ich auch schon da kam der nach war gerade schon die Zahn ist was soll ich dann schön mir das das wird das Position dort. Ja, fahre ich habe ich Kontrakt ist auf zu. Чем это что их проблем, потому что их уже уложили контракты. Нас там сами дистанцировались, если будет вас сада, не на площадке шоу-виз. Таман Арисо, да, не стал бы отзывать, если бы оставлять дистанцировались, или оставлять бы Тарогорц, и Кинтан, секунда, да, контракты были. Bună, băiuia, ce am cursurda, ușualot, sa televizio, comentarii bine, mogă pe bine, tavad, ctamis, micemis, pacte, pralde bule, biscan, tumca, isini, curiertan, comunicația ze, uar sa-ți hade ben, sa televizio, comentarii, arachete ben, ce am vim, havi, hope, bodit, mat sa-ți horebel, sa hlepsi, tumca, mat, curier, scari, arga, ugrăsta, ce am comentarii, arga, achete, tumca, vesau bret, pralde bule, bis, mezobleps, romlepica, ați hade ben, mat, tuisca, sa curia, ფაქტი რომ მათი მეზობელი არის ბრალდებული ქთამის მიცემის ფაქტზე. Კი ბატონო, იცით თუ არა სად არის ახლა ქართული? არ ვიცი. საფრთხეცავენ ბუში არ მაგრამ სად არის? და რას აკეთებდა? ცოტა კარჩაკი ხალხია და ქთამის მიცემაზეა ბრალდებული. ნიმოკე. ვიცნობ კი ნინა ცხოვრობს შემზე მათ. კი ბატონო. Anum scăpsi răgăța arșem minișnăm să arăs trusem ca... Arți ca mici iar. Și am de înțelie ce am să mă țărăb, sta mișoi lăpsați uițnăc, cum ar să-ți anu. Ara perim scăpsi iar ca mici iar, iar bă, dra, i verți chiți armă obit gen. Dar asta cum e anum, si ți trebuie să facem așa. Rogor, tu ți răgăța medicament, evisan, ar uiți. Elec și mâna mușa. Ha, clinica și s-a drăgat, sut elefonză la pară, cap de hamer, am de nișem putea, da... Și sunt telefonul la paracop, dar de clinica de la paracop, dar am mesul. Nu sunt clinici, sac mai bine. Ქთამის მიცემისა და მიღების ფაქტებზე სულ დაკავებულია ხუთი პირი. Ამ დროისთვის ბრალდებული არის უკაცრავად ხუთი პირი. Ამ დროისთვის დაკავებულია სამი პირი, რომლების აკვეთხონისძიებაზე მსჯელობას თბილისის საქალაქო სასამართლო ზუსტად ერთ საათში დაიწყებს. Ჩვენ ბუნებრივია დავესწრებით ამ სხდომას და სავარაუდოდ ამ სხდომაზე ბრალდებულები დაარღვევენ დუმილის უფლებას და გაირკვევა დანაშაულთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტი დეტალი. Mă duc la Vanu Gavashelis, a obrobdat pirda pirda terșim.
საქმეზე განცხადებას ავრცელებს პროკურატურა საგამოძიებო უწყების ინფორმაციით საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ჰოსპიტალიზაციის ყოფილ სამ მენეჯერს ბრალი წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე წარედგინა ევექსის ჰოსპიტლების ორ თანამშრომელს კი გამოძიება ქრთამის მიცემას ედავება. Corupțiuli schemit, orietas oț, oț ta samțlepși, sa medicină corporației, dan sa gangebo situație bis coordinației, sa da gada udobeli dahmare bis centris, hospitalizației, manager, psa banco angarișse, hutasiata slarze meti chairitshat, racertmenci gada inațiles. Mat praldeba sa cartolus is hli sa martlis codexis, sa ma soț ta metromete muhlis meore națilis, aret ginatrat, sa șcelis sa hetta zomat, tertmeti dan hutmet slamde, tavisuplebis ahueta situalistileps. Recehebak tamis micemis pacts, sa medicină corporațiis, opil ortanam șomels, praldeba, sama soțtamet schramete muhlis meore națilit zaretgina, ca sa șceli sahet de zomat, odhidan șwitzlam de tavi suplebi zahueta situalist sineps. Nica Guaramiez gadațgotile ba Strasburgii sa samartlus uari șemdek bedi gairoșis cados politicuri șepasebe bis tema a partii ahali stampu znebeli. Europi sa samartlus arendoba da am mizezit gairos adamiani suplebata dațuiz komite cicivis. Opozicia și Europoli sa samartlus gadațgotile ba șie cui arși ap nazile picropstrom Guaramia politicuri patimari o meuri nazile ki ambopstrom Strasburg ma Guaramiez tandakav șirebit arsebul kitkheps pasuhi ukoe gasca. Martul partia și ki ambopenum Guaramiez Strasburgis martshis gadaparvas dilops. Politicuri șepasebebi ketteba temaze Lela Javahishvili gvetqvis, romelic axla pirdapir etershi gvirtteba Lela Kismet. Ra perspectiva șeizleba kondes Nica Guaramiaz sakmes gairoshi. Opozițiași amaze ținastar versaubroben radgan sakmes Strasburgma dasashvebad ukve artsno. Evrosasamartlos uaris miuhedavat khelisuflebis oponentebi mains pikroben rom Guaramiaz sakmes politikuri motivi khonda amboben rom shesatslo adamianis uflebata datsvis umaglesma instantsiam sakme zarmobashi. Kholod imitom ar miigo rom sarcheli arastorad iqo momzadebuli, tumsa pikroben rom nebismier shemtkhovashi Guaramiaz mkhridan mimartva Evrosasamartlos Tuisat, șed sto mai horat ca șed, deci mi-i tuisat amazia nebelia, mocinda. Arari, odu tuisat, cam s-au arătat Strasburg, ca să-ți ureve, dar mi-i tuisat Strasburg, ca să-mi arătat, ca să-ți arătat, ca să-ți ureve. Chem s-a zăbit ce bia, advocat, iar vargod. Togădat, apelație, mi-i tuisat arsebub, strum, care s-a arătat, on sta, sa-ți ureve, strum, Strasburg, sa-ți arătat, strum, mi-a sa-ți ureve, da, togădat, chem s-a practicat și pierdut atât ca vige. Mi-a magalitat, ar Strasburg, ce-ți arăba s-a arătat, ce-i am sacris, guaram, chem tu stroi, chitrat, ha, vizroz. Am risc, izgam, roi, risc, odu tuisat arsebub. Rodesat sa este ibral de bitxeba misia, ona da schobe, ora periberna ha kartu mosim aburne bnu es politikuri sa getxiaris, miar vitsi rasa butebi ga gzavra neka Guaramiaz Strasburgshi da ratom arda mukhta sarchelis da shveba. Da amaze arts tavad Guaramiaz ar usaubria garda faktis. Amitom es are tavad neka Guaramiaz upleba Strasburgs mimartavsis tu am shtkhovshi gaeros. PR campania Marțchis gada safara da setia șefasebebi martvel gunchi sadats amboben rom Nica Guaramiaz evrosasamartlos obiektrobashi eçvi kholod imitom sheaqs rom Strasburgma kidev ertkhel daadastura ramdenad ustapuzlo iqo ganxadebebi misi sakmis politizirebis shesakhep romelits mativet kmit ketsdeboda kveqnis shignit tu garet kartuli sasamartlo sistemis diskreditatsiis miznit kartul otsnebashi amboben rom Nica Guaramiaz gairos adamianis uplebata komitetis ganats igive pasukhis molodini unda khonde Strasburgis a samartlom Guaramiaz sakmeze da dastura rom is aris kriminali da meore skhrem mteli is mavnebluri kampania rats am sakmis gamo iqo mimartuli chveni sasamartlos tsinaaudeg iqo kholod da kholod puchi qalbida mas aranairi sapuzveli ar khonda ekha rodesats is ambos ro turme Strasburgis sasamartlos gadatsqetilebas gaasachirebs gaeroshi ak kide upro ukhelkhul Ususum gomareobashi iqenebs sakutar tavs, magram fikrob ro es kargia imkhvero, rats upro met adamians sezodineba, ai amis da manacheli opozitsiis kriminaluri bunebis shesakheb it uketesi ikneba. Guaramiaz უკვე ამ შემთხვევაში მეორე ჯერ იწმია სტრასბურგის სასამართლოსთან სილა, იმ შემთხვევაში იყო რუსთავიორის кейსი, რომელთან დაკავშირებითაც ზუსტად ასეთივე სპეკულაციები ვრცელდებოდა და სამწუხაროდ იყვნენ ასევე საერთაშორისო პარტნიორების რაღაც ნაწილი ჩართული ამ ყველაფერში. ამ შემთხვევაშიც მან შეძლოდა თავი წარმოადგინა და დააჯერა რიგი ადამიანები და ჯგუფები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რომ მის დაკავებას ჰქონდა პოლიტიკური საფუძვლები, თუმცა სტრასბურგის სასამართლომ მისი განაცხადის არ მიიღო.
მიმართულებით, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ნიკა გვარამიას პატიმრობას არანაირი პოლიტიკური საფუძვლები არ ჰქონდა და ადამიანის უფლებათა დარღვევას არ ჰქონდა ადგილი. მას შეუძლია შეცდომაში შეიყვანოს უბრალოდ ემოციებზე ან რაღაც პიარულ თუ პოპულისტურ ან კონკრეტულ გეგმებზე აწყობილი ორგანიზაციები. Nika Guaramia, Strasburgiscan, mismimart politicuri de vis, da, da, stureba sithovda, uarișem de exact mis samart lebriv detalebzi arts, tavat sau probsta arts, misigundis cevrebi, șegah se neptrom, Nika Guaramia, sa samart om damna șaveț no, ustavi arstuis finansuri zianis, mirene bisac mezi, a se ve upleba musile bisborut, ad gamu rene bisac mezi, mas, samit lite exituit conda patim roba șeparte bulitum, sa sapatim ro prezidenti șețgalebit datova. Მადლობა ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარედ ნინო წილოსანი აირჩიეს. Დელეგატებმა გადაწყვეტილება ერთხმად მიიღეს ექსპო ჯორჯიაში ქალთა ორგანიზაციის კონფერენციაზე დღეს გაწეული საქმიანობად შეაჯამეს. დეტალები სალომე უერთაშვილია პირდაპირ ეთერში. Სალომე, გისმენთ. Cartul Iosneba Democratului Sakartolos, Kalta organizației conferenția, Ukoda Srulabulia, Dres Delegat Ebma, Gamga Obis, Ahalic Evrebita, Tamt Domared, Isam Nino Cilosani, Aiches, Masa, Ertmad Daucires, Kalta organizației Evrebma Mhari, Recheheba, conferenția Romelic Mim Dinare, Obdam Tavari Accenti, Gag et Taim Shedegebse, Romulsat Ulric Liskan Malobashi, Kalta organizația Miach, Eda Samo Malo, Gegmebse, Nino Cilosan Maron, Sebista Srulabisham, Degmedis, Armoma. Im concretul faptul că a fost rebit mieț o informație, romelit, calta organizația, care a fost gândită, a fost cutit, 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 ერებინა ისინი და რა თქმა უნდა გვემუშავა ქალების პოლიტიკურ და პარტიულ გაძლიერებაზე ჩვენივე პარტიის შიგნით. 300-მდე ქალი სისტემატიურად მუშაობს თავიანთ ადგილებზე ქალების საჭიროებების გამოსაკვლევად. ჩვენ ვატარებთ კამპანიებს ისეთ როგორიც არის ვარდისფერი ოქტომბერი ძალადობის წინააღმდეგ მიმართული ადრეულ ასაკში ქორწინების, ვატარებთ კამპანიებს ქალების ტექსში გასაწევრიანებლად ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის და ფერმერი ქალების მხარდასაჭერად და არა მხოლოდ. Conferenții მონაწილეებს საკანონმდებლო organos, calma deputatებმა და ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიმართეს მათი საუბრის იმ როლზე, რომელიც ქალებს აქვთ ქართულ პოლიტიკაში, სოციალურ ცხოვრებაში და როგორც მათ აღნიშნეს ქალთა ორგანიზაციის როლი და ის საქმიანობა, რომელსაც ქალთა განვითარების თვალსაზრისით ქალთა ორგანიზაცია ახორციელებს, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. Ჩვენი ახალი წევრები მხარდამჭერ ჩვენ დიდი გზა გამოვიარეთ ყველა ერთად. Დღეს კლავ ბრძოლის რეჟიმში ვართ. Ვიცავთ თავს, ვიცავთ მშვიდობას და სტაბილურობას. Მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ეს ყველა ერთად შევძელით და მადლობა იმ ერთადერთ ადამიანს, რომელიც არის მშვიდობის და სტაბილურობის გარანტი ამ ქვეყანაში უკვე მერამდენე წელია, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Წელს არჩევნო წელია. Წელს ჩვენ კიდევ მოგვიწევს, კიდევ უფრო გავაქტიურდეთ. Ქართული ოცნების პარტიის ქალები, ქალთა ორგანიზაციის წევრები და მე მინდა წინ ასწარ თითოეულ თქვენგან სოფლებში, ქალაქებში, ვინც იბრძოლებთ გამარჯვებისთვის, მადლობა გადაგიხადოთ ყველას სახელით. Სურს ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას იმისათვის, რომ ამ ორი წლის განმავლობაში თქვენი საქმიანობით პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო გააძლიერეთ. Პარტიის ქალთა ორგანიზაციის ყველა წევრს გილოცავთ იმ წარმატებებს, რამაც ახალი ძალა და ენერგია შესძინა ქართულ ოცნებას. თქვენმა საქმიანობამ დაადასტურა, რომ პარტიის ქალთა ორგანიზაციის შექმნა იყო ნამდვილად სწორი და წარმატებული პროექტი. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქალთა ორგანიზაციის კონფერენცია უკვე დასრულებულია. მადლობა სალომე, სალომე უერთაშვილი იყო. Ბაკურიანთან ზვავში მოყოლილი კაცის ზებნის ოპერაცია ამ მომენტში შეჩერებულია მიზეზი რთული მეტეოროლოგიური პირობები. Ამ ინდის გაუარესების გამო მაშველები სამძებრო ოპერაციას ვერ ატარებენ. Რთული რელიეფის გამო შემთხვევის ადგილზე სპეცტექნიკა ვერ შედის. თოვლისაფარის გაწმენდა კი მუშაობის დროს მაშველებს უწევს, რომლებიც მიუვალ ადგილას ვერტმფრენით გადაჰყავთ. შემთხვევა ბაკურიანში ორი დღის წინ მოხდა. Ადგილობრივები ხუთი ბურანით ჩავიკლდის მიმართულებით მიდიოდნენ. ოთხმა თოვლის მასას თავი დააღწია, ერთი კი ამ დრომდე იძებნება.
მთელი თბილისია ჩამოშული სამაშველო მისი სახანძრო სამაშველო ბრიგადა არის მოსული და ეძებენ ცოტა ისეთი სიტუაცია არის კაცო ხარიაო დიდი თოვლიაო ზვავეაო და დღეს სწავლენ ალბათ რაღაცა იქნება თუ სადმე არსებობს სამართალი ალბათ ცოცხალსაც იპოვი ბერფენი ჩანს რომ მუშაობ ჩვენთან ახლოს ხდება და გადახალთა გადმოსვლას ხალხში რამდენი დღეა დაახლოებით მუშაობ მესამე დღეა ხო მესამე დღე დღეც არის მესამე დღე ადამიანებიც ფიზიკურადაც არიან კი ჩანან ძალიან ბევრი ხალხი ბათუმში საკეისრო კვეთის შემდგომი გართულებით 31 წლის ქალი გარდაიცვალა ოჯახის ინფორმაციით მარეხი მაკარაძეს საკეისრო კვეთა ბათუმის სამედიცინო ცენტრში ჩაუტარდა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო კი ქალი ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანეს კლინიკა ბაუს თქმით მარეხი მაკარაძე მათ სამედიცინო დაწესებულებაში უკიდურესად მძიმე სიცოცხლესთან შეუთავსებელ მდგომარეობაში შეიყვანეს ამის გამო კი მედიკოსებმა მისი გადარჩენა ვეღარ შეძლეს მომხდარ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით დაიწყო. ყურადღეობით დამიღუპეს მეუღლემ. ადამიანის სამართლე სხვა საავადმყოფოში სისხლი რატო ასაჭირო, რატო დაჭირდა, ყველაფერი ნორმალურად იყო. იქ რა თქმა უნდა პასუხები ვერ გამხდეს. ნახე ექიმი და ეუბნება ესეც რაღაცას. სისხლდენაო, დაიწყოო, სასწრაფოდ დაჭირდაო, ნაშვილოსნოს ამოკვეთაო. მე ვფიქრობ რომ ბევრი სისხლი დაკარგა, სავარაუდოდ ესე იყო, იმიტომ რომ იქიდან მე ფაქტურად მკვდარი წავიყვანე. და დაისაჯეს რომ ჩემნაირ დღეში სხვა ესე ჩემთვის საკმარი იქნება რომ ვიღაცის სიცოცხლე გადავარჩინო. პაციენტი შემოვიდა ჩვენს დაწესებულებაში უკიდურესად მძიმე ტერმინალურ მდგომარეობაში, თავიდან სხვა კლინიკიდან თავიდანვე გამოხატული იყო თავის ტვინის ჰიპოქსიური ანოქსიური დაზიანების სურათი. ოპერაციის შემდგომი გართულებების ფონზე მოხდა ჩვენთან მოყვანა. ყურადღება მიიქცია ასევე აქტიური შინაგანი სისტემის კლინიკურმა სურათმა. პაციენტი იმყოფებოდა უმძიმეს შოკში. თავიდანვე ჩავატარეთ ღრმა გლობალური კვლევები. შევძელი სისტემის გაჩერება, მაგრამ განვითარებული იყო სიცოცხლესთან შეუთავსებელი დეკომპენსირებული პოლიორგანული უკმარისობის კლინიკური სურათი. ნიდერლანდების ქალაქ ედეში ერთ-ერთ კაფეში დაუდგენელმა შეიარაღებულმა პირმა მძევლები აიყვანა. ადგილზე პოლიცია ამობილიზებული. ახლომდებარე სახლებიდან და დაწესებულებებიდან ხალხის ევაკუაცია განხორციელდა. ადგილობრივი მედიის ცნობით მამაკაც ცეცხლსასრო იარაღთან ერთად სავარაუდოდ ასაფეთქებელი მოწყობილობაც აქვს. კაფე ქალაქის ცენტრში მდებარეობს. შეიარაღებულმა პირმა მძევლად 5 ადამიანი აიყვანა, რომელთაგან რამდენიმე წუთის წინ 3 ადამიანის გათავისუფლება მოხერხდა. რუსეთ-უკრაინის ომი კვლავ აქტიურ ფაზაშია. ოკუპანტებმა ღამით აღმოსავლეთ უკრაინის ტერიტორიაზე 4 რაკეტა და 12 შაჰედის ტიპის უპილოტო საფრენი აპარატი გაუშვეს. უკრაინის ოფიციალური პირების თქმით, მათ 9 თვითფრინავის განეიტრალება შეძლეს. გრძელდება თავდასხმები უკრაინის ენერგოსისტემებზეც, რის გამოც ყოველდღიურად ათობით ადამიანი იღუპება. ზელენსკის თქმით, დაზიანებული ენერგეტიკული სექტორის გამო უკრაინა და მასთან ერთად მოლდოვაც ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დგას. უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, რომ თუ ომი დროულად არ დასრულდება, რუსეთი უკრაინაზე არ გაჩერდება. ჩვენი მტრის მთავარი სამიზნე ჩვენი ენერგოსისტემაა. განსაკუთრებულად ძლიერი რუსული დარტყმები სწორედ ჰიდროელექტროსადგურებზე მოდის. ეს საკითხი ჩვენთვის, ჩვენი მეზობლებისთვის და მთელი კონტინენტისთვისაა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დნესტრისა და კანევის ჰიდროელექტროსადგურების მიზანმიმართული დაბომბვა ნათლად აჩვენებს რუსეთის სურვილს გაიმეოროს კატასტროფა, რომელიც კახოვკის სადგურზე განახორციელეს. ჩვენ საერთო ამოცანად უნდა იქცეს იმაში დარწმუნება, რომ ამგვარი კატასტროფა ევროპაში აღარ განმეორდეს. უკრაინის გარდა საფრთხეშია მოლდოვაც. მადლიერი ვარ ყველა პარტნიორის, რომელიც საჰაერო თავდაცვის ნაწილში დახმარებას გვიწევს. დიპლომატიურ ფრონტზე კი ჩვენ ველით მეტ ძალისხმევას, მათ შორის რუსული გავლენების საპასუხოდ ბრძოლაში. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ჩვენ ზუსტად ვიცით, რისთვის ემზადება რუსეთი. ისინი შეპყრობილნი არიან ომით და თავისით არ გაჩერდებიან. ჩვენ კი ვაკეთებთ ყველაფერს, რათა მათ საკმარისი პასუხი გავცეთ.
Omicrzeldeba a luat măsurile de Gazis sector și Israelis ganut hotelit au deschis de gata atobit palestinelii de aici, ma ciorist hutmeti adamieni, sportul centru și sadat staus asobit devnili apareps. Israelis au datus ministrist cum Israelis armia ga apartobeb staus campania Hezbollah zine aflec. Și în mii vaxte, olgan sadat mati organizația Mokmedeps Beiruci, Damascoși, da, uproșore ulat gileb și ganut hada Ioav Galantma. Adgilo privi medii sinobi certebuli statebi miliardobit dolari zheirebulebis bombeps ada samhedro tweet prin გაუგზავნის ისრაელს, იმის პარალელურად, რომ დასავლელი მაღალჩინოსნები ომის დაუყოვნებლივ შეწყვეტას მოითხოვენ. Catolicul ეკლესია დიდი პარასკევის, იგივე წითელი პარასკევის ლოცვებს აღავლენს, რომის პაპი ფრანცისკე საეკლესიო ცერემონიას რომის კოლიზეუმში ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ დაესწრო. Თუმცა ვატიკანის ოფიციალური განცხადებით ლიტურგიას დისტანციურად ვატიკანიდან ესწრებოდა. Დიდი პარასკევი ნებისკვირის ყველაზე რთული დღეა და ქრისტეს ჯვარცმის სიმბოლიზაციას წარმოადგენს. Წელს კათოლიკური სამყაროსთვის აღდგომა 31 მარტს იქნება. Preghiamo dicendo Agrarului comitetis gasulitis hdoma gorshi, shekhvedraze soplis meuneobis sakhmtsipo laboratoriis sakmianobaze imschelis sursatis kleva mcenareta mavne organizmebis da tskholota daavadebis diagnostika ganxilva soret am mimartulebebit gaimarta. Komitetma angarishebit snobad miigo imave dges goris universitetshi shedga shekhvedra fermerebtan sadats mosakhleobis problemebsa da saqiroebebze isaupres. Შეხვდით ფერმერთა მომსახურების ცენტრის თანამშრომლებს, დავათვალიერეთ აღნიშნული ცენტრი. Ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, ვინაიდან ამ ცენტრის საშუალებით ბენეფიციარებს მიეწოდებათ როგორც შესაბამისი პრეპარატები და სასუქები და სხვა შრომქიმიკატები, ასევე კვალიფიციური consultațiebi, comitetis mizaniarom, ușualot mosahleubastan, cidro contactis pirobepsi, ceavatarot, asetis utomebi. Credeți că nu e copebit, ertirti, permeris, pahși, sadat, ranergilia, isahali tehnologie, camucanebulia, hvelais proiecti, romelis kaacnia, care mă zăsesc să plis pe urnobi sa ministrus. Es ariski de verti magaliti, turam de nadehmareba, sa ministru, imahali ahali proiecte bit, permeris. Საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი თავდაცვის აკადემიაში სტუდენტებს ministris მოადგილე და აკადემიის წარმომადგენლები დახვდნენ. Ახალგაზრდებს პრეზენტაცია წარუდგინეს თავდაცვის აკადემიის ამოცანებისა და მიზნების შესახებ და ათვალიერებინეს ინფრასტრუქტურა და იუნკერებთან ერთად ისადილეს. Სამხედრო ბაზებზე სტუდენტებისა და მოსწავლეების ვიზიტები ჯარის პოპულარიზაციის მიზნით იმართება. Scăpăsii sahis activă, sistematic urat curtiel de bai ronom tăudat academia și răz academis popularizarea de sazogadobis snobadobis amagliba uțcopsxez, o găsim atro. Zali an activ urat minare obsabit urienta registrării procesi, saieto sagamus do ciuțeșii, da ronom tăudat academia semzadeba sabagalor programenze axal în acadis mirobis. Studente obsmiet sati mișeșuale barom snobire bai amaglibinat ronom tăudat suși academis tăubaze, așa. Moguțat sașuale barom academiei personal tanierte mi-gurtva sadili, da aseve moguța imi sașuale ba rom infrastructura da gurtvaliere bine. Adgiloprivi ხელისუფლება ზუგდიდის სოფელ ჭითაწყარში ჩატარებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს გაეცნო შეხვედრა გამართა მოსახლეობასთან, სადაც სოფელში არსებულ პრობლემებზეც ისაუბრეს. Მუნიციპალური განვითარების ფონდმა ჭითაწყარში 100 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღის მშენებლობა უკვე დაასრულა. Მოწესრიგდა და სანიახვრე არხები და დაიგო გზა გამსახურდიას ქუჩაზე. Წელს კი დაგეგმილია სოფელში მდებარე საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია. Cine tăie de prioritatea lui mimartulebă are, scuzați-mă, maștabit. Să gândim la trupul infrastructurii smotcova, eșarăs. Pregănași arsebuli, băge bise reabilitația, școli bise reabilitația, săciroi bise amebr, axali băge bise de școli bise fșene bloba. Sorit. Azi se să cîte trebuie condat greșește șehudra. Zgudiți municipalitatea, cîțat cares, sopel cîțat cares, mosachleu băstan, sădat, asebiu cu castrule bise bira sares, misuli. Scăuși tipi bise infrastructurii proiecte, ertetii eșarăs băge bise proiecte, omeliz gătulia de axlo bite, asbăușze, aris. Absoluturate. Europul standarde bine măscobili, acșeuhtit mosahleu băsăs, rămâsăs salin seriuzul interesi, acșeole dăsete tipis infrastructurii, zganuitare bine toasas risit. Misa salme beliarum, guax aseti ușualo, comunicația municipalitetis da regionis, hamzvanelu băstan, da aseti tavi supali ușualo, dialogi romim dinareops, im problemeptan, im gamutuebeptan, rad sopel și arsebops. Precedent
სტუდენტო რაოდენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები ხორციელდება სოფელში. Სამონადირეო მეურნეობის მოსაწყობა შეხვედრა გაიმართა ლანჩხუთში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაწილეობით გაიმართა საჯარო განხილვებით. სამინისტროს წარმომადგენლებმა შეხვედრის მონაწილეებს ჯუმათის სატყეო უბანში არსებულ 625 ჰექტარზე სამონადირეო მეურნეობის სპეციალური ლიცენზიის გაცემასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. ლანჩხუთში სამონადირეო მეურნეობის მოწყობის საკითხზე მუშაობა ადგილობრივი თემისა და მონადირეების ინიციატივით დაიწყო. Სამინისტრო განიხილავს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში მოსახლეობისა და ნადირობით დაინტერესებული პირების და მონადირეთა გაერთიანებების მხრიდან შეიქმნა სამონადირეო მეურნეობა. Ჩვენ მიმსჯელეთ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რა შეზღუდვები აქვს და რა დაშვებული საქმიანობა შეიძლება განხორციელდეს. Ადგილობრივ მონადირეებს საშუალება ჰქონდეთ, რომ ინადირონ მდგრადად, სწორად, ერთი მხრივ მოხდეს სახეობათა აღწარმოება და მეორე მხრივ მოხდეს სწორი ნადირობის პრაქტიკის განხორციელება. Განვიხილეთ საკითხი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე 625 ჰექტარზე გაიცის ლიცენზია სამონადირეო მეურნეობის შექმნასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში აქ ხელი შეეწყობა გარეული ცხოველების და ფრინველების პოპულაციას და მოშენებას, ასევე მონადირეებს ექნება საშუალება ამ ტერიტორიაზე ნადირობის უფლების. Რუსთავის მერიამ კიდევ ერთი ახალგაზრდული პროექტი დაიწყო. კამპანია „თაობა მომავლისთვის“ ფარგლებში რეგიონული ახალგაზრდული ქსელი შეიქმნა. მიზანი ქვემო ქართლში მცხოვრებ ახალგაზრდებს შორის კონტაქტების დამყარება, დანერგილი სიახლეების და მიმდინარე პროექტების გაცნობაა. პირველ ეტაპზე რუსთავის მერიის ახალგაზრდულმა დეპარტამენტმა ქვემო ქართლის 6 მუნიციპალიტეტში მცხოვრებ თანატოლებს უმასპინძლა. Ორი დღის განმავლობაში ახალგაზრდებმა რუსთავის მუნიციპალური სერვისების ახალი ცენტრი, მედიათეკა, ნიჩბოსნობის სკოლა, სპორტის სასახლე, ქალაქის ისტორიული მუზეუმი და იპოდრომი დაათვალიერეს, სადაც ახალგაზრდული ქსელი თაობა მომავლისთვის წევრებს რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე შეხვდა. Ახალგაზრდული პროექტი თაობა რუსთაველი, რომლის ფარგლებშიც ძალიან ბევრ ახალგაზრდა შეხვდით ბოლო ორი წლის განმავლობაში, გაფართოვდა რეგიონული მასშტაბი შეიძინა და დღეს სწორედ ამ პროექტის ახალი ეტაპია, როდესაც რეგიონებიდან, ქვემო ქართლის რეგიონიდან ხვდებით ახალგაზრდებს და ვსაუბრებთ იმ გამოწვევებზე, რომელიც რეგიონის ჭრილში გვაწუხებს, იმ იდეებზე, რომელიც გვინდა რომ ყველამ ერთად განვახორციელოთ ჩვენი ქალაქების, ჩვენი მუნიციპალიტეტის, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ვისაუბრეთ სხვადასხვა საკითხებზე, მოვიცავით ბევრი სფერო, მათ შორის კულტურა, სპორტი, ახალგაზრდული განვითარება, ჩვენი მუნიციპალიტეტების საკითხები, რეგიონალური საკითხები და ასეთი ინიციატივები, ფიქრობ, მნიშვნელოვანია. დავათვალიერეთ ქალაქი რუსთავი, გავეცანით სიახლეებს, ასევე გავეცანით სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებს და იმედია რომ ეს აქტივობა, ანუ მარტო ეს ორ დღის განმავლობაში არ იქნება, ასევე გრძელვადიანი იქნება. Senakis teatri pirveli saskolo teatraluri olimpiadis masspinzelia gakhsnaze ori musikaluri nomeri shesrulda. Tsarmoadgines spektakli Helados gakvetilis pirveli saskolo olimpiada kulturi saministros mkhardacherit mimdinarob. Is 27 marts daiqo da 2 aprilamde gakrdzeldeba olimpiadis farglebshi. 200-amde skolis mosstavlet 13 spektakls tsarmoadgens. Ერთკვირიანი პროგრამა იქნება, რომელიც იქნება დატვირთული ესეთი სასკოლო სპექტაკლებით. პრინციპიალური პირობა იყო ამ ყველაფრის, რომ სასწავლო პროგრამიდან ქართული ლიტერატურული ნაწარმოები უნდა გაიკეთებიათ. Და დღეს იყო გახსნა ამ ღონისძიების, მე მგონი შედგა. ბავშვები ბედნიერები არიან, ჩვენს ბედნიერები ვართ. ბატონი ვახტანგ ნიკოლავას თაოსნობით ჩაეყარა საფუძველი ამ ახალ წამოწყებას, რასაც ეწოდება სასკოლო ფესტივალი, თეატრალური ფესტივალი. რასაც ჩვენ სენაკის მოსწავლე ახალგაზრდობისა და კულტურის ცენტრის კოლექტივმა, ჩემი პატარა მომღერლებით მივიღეთ მონაწილეობა. Da, ამითი ძალიან ბედნიერები ვართ. წარმატებას ვუსურვებთ ამ პროექტის წამოწყებას. Da, bolos Europis čempionatze kartveli gulshematkivrebistvis gamoqopili biletebi UEFA-s ofitsialuri webgvardis sashualebit gaiqedeba. Informatsia sami shesakheb feghburtis federatsia avrtseleps. Ganzkhadebashi vkitkhulobt, rom biletebis realizatsia UEFA-s ushualo chartulobit mokhteba. Gaqidvis daqebis tarikhtan dakavshirebit ki informatsia UEFA-stan sabolo detalebis dazustebis shemde gaxteba tsnobili. Biletebis gaqidva UEFA-s biletebis